Otago's University is the most famous for its diabetes diagnosis, which is a condition that affects about 1/3 of the patients. Კვლევაში მონაწილეობა მიიღო შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2-ით დაავადებულმა 51-მა პაციენტმა. ექსპერიმენტში მონაწილეებს სპეციალისტები გასეირნებას ურჩევდნენ უშუალოდ სადილობის დასრულებისთანავე. Იმ კატეგორიას, რომელიც ამ პირობას ასრულებდა, 12%-ით შემცირებული ჰქონდა გლუკოზის დონე სისხლში იმ პაციენტებთან შედარებით, რომლებიც დღის განმავლობაში სხვა ნებისმიერ პერიოდში სეირნობდნენ. განსაკუთრებით 22%-ით მცირდებოდა გლუკოზის დონე სისხლში საღამოს, ვახშმობის დასრულებისთანავე გასეირნების შემთხვევაში. ექსპერტთა გადმოცემით, ადამიანები გაცილებით მეტ ნახშირწყლებს სწორედ საღამოობით მიირთმევენ. კვების შემდეგ ფიზიკური აქტივობა ხელს უშლის ინსულინის საერთო დოზის გაზრდას და ინსულინის დამატებითი დოზების გამოყენებას.